სპორტული ფაქტები. 10 ყველაზე ძვირადღირებული ფეხბურთელი მსოფლიოში. მეათე ადგილი: დეზირე დუე, პარი სენ-ჟერმენი, შემტევი ნახევარმცველი გარემ არბი. საბაზრო ღირებულება: 120 მილიონი ევრო. მეცხრე ადგილი: ჯუდ ბელინგემი, რეალ მადრიდი, ცენტრალური ნახევარმცველი, საბაზრო ღირებულება: 130 მილიონი ევრო. მერვე ადგილი: ვიტინია, პარი სენ-ჟერმენი, ცენტრალური ნახევარმცველი, საბაზრო ღირებულება: 140 მილიონი ევრო. მეშვიდე ადგილი: ხვიჩა კვარაცხელია, პარი სენ-ჟერმენი, მარცხენა გარემარბი, საბაზრო ღირებულება: 140 მილიონი ევრო. მეექვსე ადგილი: ჟოაუ ნევეში, პარი სენ-ჟერმენი, დაცვითი ნახევარმცველი, საბაზრო ღირებულება: 140 მილიონი ევრო. მეხუთე ადგილი: პედრი, ბარსელონა, ცენტრალური ნახევარმცველი, საბაზრო ღირებულება: 150 მილიონი ევრო. მეოთხე ადგილი: მაიკლ ოლისე, ბაიერნი, მარჯვენა გარემარბი, საბაზრო ღირებულება: 150 მილიონი ევრო. მესამე ადგილი: კილიან მბაპე, რეალ მადრიდი, მარცხენა გარემარბი, საბაზრო ღირებულება: 180 მილიონი ევრო. მეორე ადგილი: ერლინგ ჰოლანდი, მანჩესტერ სიტი, ცენტრფორვარდი, საბაზრო ღირებულება: 200 მილიონი ევრო. პირველი ადგილი: ლამინ იამალი, ბარსელონა, მარჯვენა გარემარბი, საბაზრო ღირებულება: 200 მილიონი ევრო.